სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა ძმისათა ჩვენთან არს ღმერთ. არ იყოს. უძველესი დროიდან როდესაც ადამიანთან საზოგადოება შეიქმნა, ანუ საზოგადოებრივი ურთიერთობები გაჩნდა ადამიანებს შორის, გაჩნდა საჭიროება იმისა, რომ ადამიანებს ერთმანეთისათვის დაემტკიცებინათ რაიმე ჭეშმარიტება. ეს რიგ შემთხვევებში იყო ან უდანაშაულობა, ან დანაშაული, ან რაღაცის მტკიცება და გაჩნდა საჭიროება იმისა, რომ საზოგადოება შეექმნა სასამართლო. სხვადასხვა ფორმით, რა თქმა უნდა, თავიდან შეიძლება ისეთი ფორმა არ ქონდა, როგორც დღეს აქვს, მაგრამ არსით და თავისი მიზნით ის იყო აქტიურად იგივე, რაც დღეს გახდა. ანუ არსებობდა პიროვნება, მოსამართლე, რომელიც უსმენდა ერთმანეთში დავასწრო ადამიანების ერთმანეთთან მიმართებას რაიმე საკითხის მიმართ, არსებობდა ბრალდებელი, არსებობდა ადვოკატი, არსებობდა მოწმე. ანუ რამოდენიმე ასეთი ჯგუფისაგან შედგებოდა სასამართლო. რა თქმა უნდა, კიდევ ვიმეორებ, რომ ეს სქემა შეიძლება სხვადასხვა საუკუნეებში სხვადასხვანაირი იყო და სხვადასხვანაირად მოქმედა, მაგრამ არსობრივად ყოველთვის იყო სასამართლოში მოწმე, რომელიც ამოწმებდა იმას, თუ ეს პიროვნება მართალია თუ ტყუანია და ცდილობდა, რა თქმა უნდა, ჭეშმარიტება შემოეტანა სასამართლოში. რა თქმა უნდა, მოსამართლე მას ყურადღებით უსმენდა და თუ დაინახავდა ჭეშმარიტების მარცვალს, გადაწყვეტავდა ჭეშმარიტების. ზოგადად არსით სასამართლო არის ჭეშმარიტების დამდგენი ორგანიზაცია, ორგანო. თავისთავად ადამიანის ბუნებაში, ადამიანის ფსიქოლოგიაში სასამართლოს აუცილებლობა და ჭეშმარიტების დადგენის აუცილებლობა იმიტომ გაჩნდა, რომ გაჩნდა ცოდვა, ტყუილის ცოდვა და სხვადასხვა ტიპის ცოდვა, კაცის ყუანმრუშობა და შემდგომ კიდევ ბევრი სხვა ცოდვები, ჩვენ ბევრი ვიცით ძალიან და აი ამ ცოდვების გამო ხშირად უძველესი სასამართლო მხოლოდ ცოდვებს განიხილავდნენ და ასე განжиდნენ ადამიანებს, მერე ეს ფუნქცია ეკლესიამ აიღო თავის თავზე და გარკვეული საუკუნეების მანძილზე საეკლესიო სასამართლოებიც იმართებოდა და ბოლოს დღევანდელი სახით ჩამოყალიბდა. ეხლა ეს საუბარი ჩვენ იმიტომ წამოვიწყეთ სასამართლოსთან დაკავშირებით, რომ არსებობს როგორც მიწიერი სასამართლო, არსებობს ისევე ზეციური სასამართლო. ჩვენ ვიცით, რომ არსებობს სამსჯავრო, ხო? ადამიანი გარდაიცვლება, ის წარდგება მის წინაშე და მისი განსჯა ხდება, ანუ გასამართლება, ხო? უფალი არის მოსამართლე, ეშმაკი არის მრავლდებელი, არველი ანგელოზი არის ადვოკატი და ვინ არის მოწმე? მოწმეები არიან ის ადამიანები, ვინც წმინდანად არიან შერაცხული, რომელმაც იციან ამ ადამიანის მიერ ჩადენილი კეთილი თუ ბოროტის საქმეები. აი დღეს ჩვენ წავიკითხეთ სახარება, სადაც ეს სახარება ეძღვნება მოწამეებს. და სიტყვა თვითონ მოწამე არ ნიშნავს მხოლოდ წამებას ადამიანის. მოწამეობა ნიშნავს რაღაცის ჭეშმარიტების მტკიცებას. აი ჩვენ ახლა დღეს მოვიხსენიეთ პოლიევტე, მოწამე პოლიევტე, ეს უნდა იცოდეთ, რომ ეს არის ერთ-ერთი გამოჩენილი ქრისტეს მოწამე, წმინდა მოწამე, რომელმაც უშიშრად აღიარა ქრისტე და ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე გავიდა თავისი ფეხით ჯალათებთან, მიუშვირა კისერი და უთხრა, რომ მე ვარ ქრისტიანი, ვაღიარებ ქრისტეს და არ მეშინია სიკვდილის. საიდან მოვიდა ეს სიტყვები? რატომ დაიბადა ეს სიტყვები და ეს გახლავთ იმპერატორი დეკინოზის პერიოდი 251 წელია დაახლოებით და მიდის საშინელი დევნა ქრისტიანებისა. ყველა მიცის, რომ თუ კი იტყვი, რომ ქრისტიანი ვარ, ქრისტეს დაამოწმებ, მის სახელს დაამოწმებ
აუცილებლად გელოდება სატანჯველი, ანუ აუცილებლად გელოდება სიკვდილი. საბოლოოდ. მანამდე ტანჯველი წვალება, წამება და საბოლოოდ სიკვდილი. რატომ გაუჩნდა სურვილი ოლიევთეს რომ ეთქვა ეს სიტყვა? იმიტომ რომ მას წაკითხული ქონდა სახარებაში ეს ადგილი, სწორედ დღეს რომ წავიკითხეთ ჩვენ. რომელმან აღმიაროს მე წინაშე კაცთა, აღვიარო მე ის ანგელოზთა ღვთისა. მალე ეუბნება პირდაპირ თავის სმენელს, ხო, თავის ბრელს, მოციქულებს და იქ შეკრებილ ხალხს. ხოლო რომელმან უარყოს მე, უარყო იგი წინაშე ანგელოზთა ღვთისა. ეს ორი სიტყვა, ორი ესეთი მდგომარეობა არის სწორედ განსჯა, აი ჩვენ რომ განსაჯდელს ვეძახით, განსამართლება ადამიანისა იმის მიხედვით, ის არის ქრისტიანი, თუ არ არის ქრისტიანი. ანუ თუ ის აღიარებს ყოველგვარი შიშის გარეშე ადამიანთა მოდგმის წინაშე ქრისტეს სახელს, ის რა თქმა უნდა ხდება ქრისტეს დამოწმებელი, პირველ რიგში დამოწმებელი, მაგრამ ამას შეიძლება რა თქმა უნდა მოყვება თავისთავად საზოგადოების მხრიდან, როცა ის ქრისტიანობას ებრძვის, საშინელი სატანჯველი, ანუ იგივე წამება იგივე მოწმობა, დამოწმებას ნიშნავს, უნდა იცოდეთ ეს ორი სიტყვა. ეს სიტყვა ორი მნიშვნელობის გახლავთ. და დამოწმება ხდება სწორედ სისხლით, თავისი სიცოცხლით. და არა იმით, რომ ადამიანმა თქვა სიტყვა გამოვიდეს სასამართლოზე, თქვას, რომ აი ამას ვამოწმებ და ეს მართალია. არამედ მისი სიცოცხლით. ეს ყველაზე ძვირფასი იყო ადამიანის სიცოცხლე, ყველა მოფრთხილებით ამ სიცოცხლეს და ვინა გადავარჩინოთ სხვადასხვა საშუალებით ეს ალბათ თუ გახდება ადამიანის ცდილობს რომ წამლები მიიღოს და ასე შემდეგ, ხო? და მაქსიმალურად ცდილობს. და ამ დროს ყველაზე ძვირფას, ყველაზე საუკეთესო რაც გადაჭიმა, ეს არის სიცოცხლე ამ წუთის სოფელში. თმოფესი არის. რაშია საქმე? ახაც რაღაცა ხდება რა, რისი გამოდის ყველაფერი. ისე უნდა მიუყრდეთ დღევანდელ საკითხს სახარებას, ხო? იქ ხომ ჩვენ გვეუბნება უფალი რომ უგეშინია თუ იმათი ვენცო თქვენ ხორცს მოწყვეტავს. არამედ გეშინოდეთ იმის, ვისაც შეუძლიათ თქვენი სულის ჩაგდება გეენიასა შინ. ანუ საუკუნო სატანჯველში. ამიტომ ეს როცა იცის ქრისტიანმა, ეს როცა იცის მართლმადიდებლო ქრისტიანმა, ის ცდილობს თავისი სულის გადარჩენას და არა ხორცის. ხორცი მეორე ხარისხოვანი ხდება. პირველ ხარისხოვანი ხდება სულის გადარჩენა, სულის ხოვნება, უფალთან მისი ყოფა. ამიტომ თუ ჩვენ ლაპარაკობთ მოწამეებზე, ლაპარაკობთ არა მხოლოდ იმაზე, რომ ისინი ქრისტეს სახელისათვის ეწამნენ, არამედ იმისათვისაც, რომ ისინი, როგორც წეგან გითხარით, ხდებიან ჩვენი მოწმეები ღვთის წინაშე, იმიტომ რომ იციან მათ ჩვენ შევასრულეთ, ღვთის წინაშე დადებული პირობა თუ არ შევასრულეთ. არაცა ჩვენ ლოცულობთ, წმინდა გიორგის მოუწოდებთ, წმინდა ნიკოლოზს მოუწოდებთ, სხვადასხვა წმინდანებს, ხო, ყოველდღიურად ეკლესიაში სხვადასხვა წმინდანები მოიხსენიება. დღევართ ესე იგი წირვაზე, ლოცვაზე და ჩამოლოცვის დროს მოიხსენიათ იმ დღის წმინდანებს. ეს წმინდანები ხდებიან მოწმეები იმისა, რომ ჩვენ ვიყავით ეკლესიაში. ჩვენ ლოცულობდით ერთად, ვაღიარებდით ქრისტეს სახელს და სწორედ ისინი დაამოწმენ ამას უფლის წინაშე. ამიტომ თაყვანისცემა, პატივისცემა წმინდა მოწამეების აუცილებელია და საჭიროა. ზოგიერთი სექტანტი პირდაპირ ესე თქვა გვებრძვის იმის გამო, რომ როგორ შეიძლება წმინდა გიორგის თქვენ ასე რომ ადებთ ხომ ერთია ღმერთი და მიწერია ჩვენ ცნებაში რომ აღიარე მარტო ერთი ღმერთი სხვა კარგია. კი, მაგრამ როგორ შეიძლება წმინდა გიორგი ჩავყოლოთ კერპად? მან ხომ ქრისტეს სახელი დაამოწმა თავისი სიცოცხლით. ანუ აღიარა ქრისტე, უშიშრა და თქვა რომ ის არის ღმერთი. შეიძლება რომ თქვა რომ ის კერპია? არანაირად არ შეიძლება. კერპი იქნებოდა მაშინ, თუ ის თავის სიცოცხლეს გაუფრთხილდებოდა, კერპებს ემდა თაყვანს და გახდებოდა კერპი თაყვანის ცენტრი. მაშინ ის კერპი გახდებოდა. მაგრამ ეს გზა არ გაიარა წმინდა გიორგი. არც ყოლიებდა.
დღეს ვახსენებთ, მოვიხსენიეთ. არამედ აი ამ სექტანტების, ასე ვთქვათ, მთავარი მიზანი ის კი არ არის, რომ ჭეშმარიტება დადგინდეს და ჭეშმარიტებაში შეგვიყვანოს თავისი საუბრით, არამედ საუბარი იმაზე, რომ ადამიანი როცა არ იცის რაღაცა, როცა მას რაღაცა ეჭვი ეპარება თავის სოდნაში, ჩააგდოს კიდევ უფრო დიდ ეჭვში და ჩვენ ხშირად ვინახია ესეთი ადამიანები, რომლებიც აი ესეთი საუბრების შემდეგ დაეჭვებულა და უთქვიათ კიდევაც იქამდეც კი მისულან, რომ ეტა ღმერთი არსებობს თუ არ არსებობს. სამწუხაროდ აი ესეთი რაღაცა წყდება. მაგრამ ჩვენ პირდაპირ აი ესეთი ბრძოლა როცა გვეწყება, უნდა გავიხსენოთ ეს წმინდანები, ეს წმინდა მოწამეები, რომელმაც სიცოცხლე დათმეს ქრისტეს სახელისათვის და დღეს ჩვენც მოწამეები ვართ. არ გეგონოთ თქვენ რომ ჩვენ რაღაცა გარკვეულ ესე ვთქვათ ხარისხში მოწამეები არ ვართ. ვამოწმოთ ქრისტეს სახელს. რა თქმა უნდა, მოვდივართ იკრიბებით ერთად. ვოცულობთ ერთად და ჩვენი დროის რაღაცა გარკვეულ ნაწილს წირავთ, რაღაც ჯანმრთელობასაც წირავთ, ეხზებილი ვართ ხო ამდენი საათის განმავლობაში, მაგრამ ეს ჩვენ კი არ გვამძინებს, არამედ გვიხარია. გვიხარია იმის გამო, რომ ჩვენ პატარა მცირედი წვრილი, მცირედი ასე ვთქვათ მიღებული წვრილით შევდივართ ქრისტეს მოწამეობაში, მის რწმენაში, მის მოწამეობაში და სხვებისთვის ხდებით მაგალითები. აი გარეთ ქუჩაში რომ დადიან ექვევით, ის ადამიანები რომ აივლიან, ჩაივლიან გულისწყდებათ იმაზე, რომ ისინი ვერ მოვიდნენ წირვალოცვას. შინაგან მერწმუნე თამაში. შეიძლება ხმამაღლა არ ამბობენ, არაფერს იძახიან, მაგრამ რაღაც მომენტში ისინი დაფიქრდებიან და ამბობენ. აი ნეტა მეც მისულიყავ, მეც ყოფილიყავ. რამდენჯერ მომისმენი ასეთი და როგორ მინდოდა ეკლესიაში სიარულე ვერ დავდივარ. რა თქმა უნდა, ეს ფიქრები, ეს სიტყვები მოდის იქიდან, რომ ისინი ვერ ლახავენ აი ამ ეშმაკის მიერ დაგებულ საზღვარს. და ამის გამო ისინი ვერ მოდიან ეკლესიაში. ამიტომ ჩვენ უნდა გავხდეთ მაგალითები მათთვის, ამ ადამიანებისათვის, ეს ჩვენი საქმრო იქნება, სამეგობრო იქნება, სანათესაო იქნება, იქ ჩვენი საქციები, ჩვენი მოქმედები, ჩვენი ქმედები, ჩვენი ქრისტიანული ქმედები, რომ შეგვიძლია მიტევება, შეგვიძლია პატიება, რომ კეთილები ვართ, არ შეგვიძლია ბოროტების გაკეთება, რომ ჩვენგან გამოდის სულიწმინდის, ასე ვთქვათ, სათნოებები, ადამიანის მოწყალების გაცემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო? უამრავი ასეთი რაღაც რაც შეგვიძლია გავაკეთოთ. აი ამის საფუძველზე ეს მაგალითი არის კიდევ ერთხელ დამოწმება ის ჩვენი მოწამეობა ქრისტეს მიმართ, რასაც ჩვენ ვისმენთ ეკლესიაში. რასაც ჩვენ გვასწავლის ეკლესია. ამიტომ საყვარელო როგორც უფალი გვეუბნება და გვასწავლის სახარების ჭეშმარიტებით ვიყურებოდეთ ურთიერთობას, რათა ერთობით აღვიარებდეთ, ამას ვასწავლეთ პირველ რიგში ადამიანებს, სიყვარული გამოდიოდეს ჩვენგან. თუ გავაბრაზებენ და გავაბრაზდებით იმ წუთში და ვერ შევიკავებთ თავს, მოვეროთში მოვეფეროთ, მოვისიყვარულოთ, ვითხოვოთ შენდობა, მიტევება, თხოვოთ ადამიანებს და აი ამ სიყვარულით, აი ამ მიდგომით გადავლახოთ ის წინააღმდეგობები, რომელსაც ბოროტი ჩვენ წინ გვიდებს. რათა მიუხედავად იმისა, როცა სამჟავრო შედგება თითოეული ჩვენგანისა ზეციურ სასუფეველში, ეშმაკი გამოაბრალდებლად და ილაპარაკებს სიმართლეს. მხოლოდ სიმართლეს ილაპარაკებს, არაფერს არ ეთქვის. ეშმაკი იტყვის სიმართლეს. რაც ოდებლო ჩადენილი. ყველაფერს, აი რაც კი ზედმიწევნით, ამ დღეს ეს ჩავიდინეთ, ამ დღეს ეს ჩავიდინეთ, სულ აღრაცხული აქვს მას. იმიტომ რომ ის მთელი დღე და ღამე არ იძინებდა იმისათვის, რომ ესე იგი ეს წოდები ჩაგვედინა ჩვენ, გავუკეთებინებთ, სრულებულიყავით და შემდგომ ეს აღერიცხა. ფარველი ანგელოზი იქნება ადვოკატი ჩვენ, რომელიც შეეცდება ჩვენს გადარჩენას, ჩვენს შენდობის მიღებას უფლისაგან. და მოწამენი, წმინდანი მოწამენი, დაამოწმებენ ის, რომ ეს ადამიანები ნამდვილად იდგნენ ეკლესიაში, ნამდვილად ოცულობდნენ, ნამდვილად უყვარდათ ქრისტე და აღიარებდნენ ისინი ქრისტეს. აი ეს გადაწყვეტავს საბოლოოდ ჩვენს მდგომარეობას. მერტმა ყველანი დაგულოცოთ, სიკეთე, სიხარული, ბედნიერი და ჯანმრთელობა უნდა. თქვენ დაიშლებოდეთ
სამი საკითხი მაქვს თქვენთან სასაუბრო. პირველი საკითხი, ესე იგი, ყოველწლიურად თქვენ იცით, რომ ტრადიცია არის ასეთი, ყველა ეკლესია მიდის მახათას მთაზე, ივერის ყოვლადწმინდა ღვთისმშობელის ტაძრის მშენებლობასთან დაკავშირებით და ტარდება იქ წირვა ლოცვებით. და ჩვენ გვიწევს ეს დღე 26 იანვარს. სასურველია, რომ ძალიან ბევრი დავიცვათ და რატო? წელს პირველად დაგვესწრებიან ფონდის ასე ვთქვათ მონაწილეები და დასაშვებია არ ვიცი ზუსტად ვერ შეგვიძლებით, მაგრამ შეიძლება რომელიმე მეუფეც იყოს და დაგვლოცავთ ისინი. ამიტომ გთხოვთ, რომ ასე ვთქვათ ორგანიზება გავუკეთოთ, მოხვიდეთ მახათას მთაზე ყველა მიცით, სადაც არის მამათა მონასტერი, იქ უნდა ჩატარდეს ეს სიტყვა. 25-ში ჩვენთან აქ ჩატარდება ლოცვა 3 საათზე და ვისაც ზიარება გსურთ მახათას მთაზე შეიძლება აღსარებოდი. ეს ერთი საკითხი. ესე იგი ავტობუსისთან შეიძლება რაღაცა მოიფიქროთ, შეიძლება მოიფიქროთ, რომ ავტობუსით წამოვიდეთ. ნუ ანუ 9 საათზე ჩვენ ვიყოთ იქ. სადღაც ასე 8 საათიდან რომ დაგშევიწყოთ დავიწყოთ შეკრება, 9:30-დან რომ გამოვიდეს ავტობუსით, თავისუფლად მოვასწრებთ ყველანი იქ მისვლას. შემდეგი საკითხი. ვიახლოვდება დიდი მარხვა ეხლა ჩვენ. და დიდი მარხვისათვის თქვენ იცით, რომ წინასწარ მოსამზადებელი პერიოდი. ემზადებით სხვადასხვა პერიოდია, ხო, მეზერისა და ფარისელის კვირა, ხორციელის კვირა, უძღებიშვილის კვირა, ყველიერის კვირა, მინდორების კვირა. მაგრამ ასევე თითოეული ჩვენთაგანი უნდა ვემზადებოდით ამ დიდი მარხვისათვის ჩვენს ოჯახებში. ამიტომ გეძლევათ ლოცვა-კურთხევა თითოეულ თქვენთაგანს, რომ ჩვენი ტაძრიდან დაბრძანდება ხატები, ეს ხატები მიაბრძანოთ ერთი კვირის განმავლობაში თქვენ ოჯახებში, დაიწყოთ დღეიდან, თვალიდან, როცა გინდა და დავიწყოთ იქ დაუჯდომლების კითხვა. ეს ძალიან კარგია მარხვის მოსამზადებლად, იმიტომ რომ ხატს თქვენ ოჯახში შემოაქვს მაგრი და წყალობა, შემოაქვს სიწმინდე და თქვენი ლოცვით აძლიერებთ თქვენ თავს, თქვენი ოჯახის წევრებს და განიწმინდება თქვენი ოჯახი ავისაგან და გოროტისაგან. და იმ განწყობილებას, რომ აი ხშირად ვამბობთ ხოლმე, მარხვის დაცვა მინდოდა, მაგრამ ვერ დავიცავი, ეს აღარ მოხდება. მარხვის დროს აი ბევრი რაღაცები შემეშალა და საჭმელი მივიღე არა სამარხო, ესეც აღარ დაგემართება. აი ესეთი რაღაცებისგან იქნება თავისუფალი და ასევე რა თქმა უნდა ის წყალობა და მაგრი, რომელიც ხატს მოყვება იმ წმინდანის, აი დღეს ჩვენ წმინდანებზე ყოლიყო საუბარი. აი იმ წმინდანის მაგრი შემოდის თქვენ ოჯახში. ჩვენგან დაბრძანდება ყველა წმინდა ღვთისმშობელის ხატი. ორი ხატი დაბრძანდება, სხვადასხვა ხატი. სწრაფშემსმენელი ერთი, მეორე პავლე დაუჭკნებელი. ძალიან კარგი ხატები ორივე. დაბრძანდება ასევე წმინდა სპირიდონ ტრიმპუტელის ხატი, მთავარანგელოზ მიქაელის ხატი და ვისაც გსურთ აი ამ თემებთან დაკავშირებით, გარეთ დაფაზე არის გამოკრული, ვის რომელი ხატი აბარია გრელში და მას მიაკითხავთ, იქ ტელეფონებიც არის მითითებული, შედგება გრაფიკი და ერთი კვირის განმავლობაში ყველა ოჯახი უნდა შემოიაროს. აი ვიდრე მარხვა დამთავრდება მანამდე და მარხვის პერიოდის დამთავრების შემდეგაც არ უნდა შევწყვეტოთ ეს. შეგვიძლია ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ აი ჩემთან უკვე გზანდებოდა ყველა წმინდა ღვთისმშობელის სწრაფშემსმენელის ხატი უკვე იყო და მე მეორე თქვა, მეორედ კი არა, მე-10 უნდა წააბრძანო. ეს არის ძალიან დიდი მაგალითი, ძალიან დიდი წყალობა, იმიტომ რომ ნალოცი ხატია, ნაკურთხი ხატია, ეკლესიის მიერ ლოცვა-კურთხევით გამოგზავნილი ხატია და ამას უდიდესი ძალა აქვს თქვენი ოჯახის. შემდეგი საკითხი. ესე იგი, მე მინდა ვთხოვოთ ყველას, მე ხშირად მომიტევეთ, მაგრამ ტრაბახობ ხოლმე ჩვენი მრევლის მოსმენის კულტურით, სხვადასხვა მამებთან, ვამბობ ხოლმე ხშირად ამას, რომ ჩვენი მრევლი ძალიან კარგი მსმენელია, არის ყურადღება, არის სიმშვიდე, მოსმენის კულტურა არსებობს. მაგრამ მიუხედავად ამისა, სამწუხაროდ რაღაცები მაინც შესაძლებელი. და მე მინდა ვიგითითოთ ამის შესახებ. ეს არის ხშირად აი ამ სამთლების გადაწოდება, რომელიც ხმაურს იწვევს, რომელიც ყურადღებას ფანტავს ლოცვის მდგომარეობაში.
სანთელი რომელიც თქვენ გიჭირათ არ არის აუცილებელი მაშინვე დაანთოთ იმაზე რა ქვია სასანთლეზე სახარებაზე ავანთეთ დაუშვათ ჩაავთეთ ის ხელში დაიჭირეთ ჩანქრა მერე რაღაცაზე ავანთეთ დაუშვათ ბარზინის გამოგზავნის დროს ჩააქვეთ დაიჭირეთ ხელში რო დამთავრდება წირვა ნუ გავიქცევით სახში მაშინაც მერე მივიდეთ ის სანთელი და ლამაზად შვიდა წნარა დავანთოთ და თხოვოთ იმ წმინდანს რომ შეიწირეთ დღევანდელი დღე ეს არის ამისი აზრი თორე ის კი არა რომ ავანთე სანთელი რიტუალი შევასრულე და წავედე არა ის ლოცვით უნდა იყოს დაკერტული ანუ თუ თქვენ ახლა იმის დროს რა ქვია წირვა ლოცვის დროს რომელზეც იკითხება ლოცვები და ასე შემდეგ და კიდე ახლა ვუმატებთ იმას რა ქვია ამ სანთლების გადაწოდებას და კიდე ლოცვით ეს არ გამოაჩნია თქვენ ლოცვა არ იქნება ლოცვა უნდა ჩატარდეს როცა ის არის დამთავრებულია წირვა ლოცვა ხო თქვენი პირადი ლოცვით არის ეს ანუ პირადი ლოცვით უნდა აანთოს სანთელი წმინდა გიორგი მეუღლე ყავჩელის სოდუთა ან შეგვეციეთ წმინდა გიორგი ან რა ვიცი მოკლედ ლოცვით შეიძლება მომართოთ უფალო შეგვიწყალე უფალო იესობრისე ზეუთისაო შემიწყალე აი ამ ლოცვებით აანთეთ ის სანთელი რომელიც გეჭირათ თქვენ წირვის განმავლობაში საბოლოოდ ძალიან თუნდაც ეს ლოცვა კურთხევა არის უკვე ამას უყარ გავაკეთე წირვა ლოცვის დროს ვანთებ სანთელს ვახობ სანთელს ვანთებ სანთელს წაიგეთ კი არაფერი ამაში პრობლემა უკეთესია ის ნალოცი სანთელია ნაწი წირვის დროს ესე თქვათ გამოყენებული სანთელია და ამას სხვა დატვირთვა კიდე ინტერნეტ სახში დაანთებ ამაზე უკეთეს ვერაფერს გააკეთე ძალიან კარგი იქნება პროუკეთეს და კიდევ ერთი საკითხი საბოლოოდ როდესაც ჩვენ ასე თქვათ ზიარებას ვიწყებთ ძალიან მკითხო შიგნით მართალია ჩვენ სასულიერო პირები ვეზიარებით მოიხმაურებთ თუ გასვლა კიდე ძალიან ჩუმა ძალიან წნარად გადითხოვა მოიხმაურებთ იმიტომ რომ ხმაური ხელს გვიშლით ჩვენ იქ ლოცვებს იმ ლოცვების კითხვაში ხელი გვეშლება ხმაურის დროს როცა სიმშვიდეა როცა სიწყნარია ჩვენს გვიხარია ძალიან და სხვანაირად ვლოცულობ უფრო გულით ვლოცულობ უფრო მეტი სიყვარული გადმოდის ჩვენ თქვენზე და თქვენი გულისთვის ვლოცულობთ საკუთრებაში იქ საიდუმლო ლოცვები იკითხება რომელიც არც ჩემთვის არის მარტო არც სტიქაროსნებისთვის არც მამა კირიონისთვის არც მამა გიორგისთვის ეს თქვენთვის არის უყურესთვის ის საიდუმლო ლოცვები ბრალოვიჩია დაწერილი და არა ხოლოვიჩი ანუ ყველას გეკუთვნით ამიტომ ხელს ნუ შეგვიშლით ამაში მერტმა დაგვალოდნენ სიყვარული სიკეთე ბედნიერება ჯანმრთელობა მოგანიჭოთ უფალმა დალოცულები გახარებული გაძლიერებული ყოფილიყავით თქვენ ოჯახებთან ერთად